ხუთი თან ერთად კოლაბი ახლა განხებთ. დამატებული მყავს. სად არის ძმა? სად არის? არის ესეთი მანგა კენჯის სკინი და ყველაფერი მაქვს აი, ახლა განახებთ მეუბნებო. სადა სადა? აქ ხო არის? არ მაქვს და მოიცა, აქ არის ხო? მოკლედ სპრეიები აქ არის, აი, აქ არის. ეს მეუბნებო და ეს ვიდეო სამწუთიანი იქნება მეგობრებო და სამწუთიანი იქნება და რისთან ერთად მინდა გადავღო ვიდეო. და რავი, ამდენი კი არა გიგის და ანუ აი მეგობრებო. მესამე ლეველზე ვარ. გადმოვედი მესამე ლეველზე. ახლა ვივარჯიშებ ბევრს. რო პროცენტზე მაქვს ტელეფონი არ იცის. რო პროცენტზე მაქვს. ნუ კოლაბი უნდა გავაკეთო ჩვეულებრივად. კოლაბია, ჩვეულებრივად კოლაბი უნდა გავაკეთო მეგობრებო. ახლა ეს ანდრი 123, ვისიც გინდათ დაიმატეთ. მე პრობლემა არ მაქვს, ვისაც გინდათ დაიმატეთ. ერთი, ერთი, ვის არ იცი რატო არ გიმატება ესე უფრო მალე მიმატება თუ როგორ როდის უფრო მალე მიმატება? ხო, ახლა მესამე ლეველზე უნდა გადავიდე ლეველებზე, როგორც ვიცი. აქ ვივარჯიშებ. ხო, დავაი, ვითი მერე ძმა. აბა ახლა იმედია წამოვალ. ქართველია. ვა, აქ რაებია? აქ იმედია, რაღაც რებია ესენი. აი, ესენი უნდა ვიყიდო? შეიგა. შე, ლეველები უნდა ვიყიდო. ეგა ახლა 400 მისი მაქვს. ეგა და ახლა უნდა ვივარჯიშო, როგორც ვიცი. მასწავლის ახლა ანდრია, მე ვერ, ანდრია კი არა, გიგი. და ახლა აქედან იმას ავქნი, ვივარჯიშებ. 400 HP მაქვს. ახლა მთლიანად, როგორც ვიცი, მთლიანად რო გექნება ავსებული, იმითი უნდა იმას აქნა. ბარო ანდრე, ახლა შევიდეთ, წავიდეთ. აქა, სამწუთიანი იქნება ეს ვიდეო. ნუ სადამზის მეყოფა, მოკლედ ინე წუთიანი იქნება რა. 1 2500 ლეველზე რო ავალ, მერე უკვე გავთიშავ ვიდეოს რა. რანაირად მოვკვდი არ ვიცი. კაი, მეგობრებო, უკვე სამი წუთი გავიდა თუ მეწონთ ეს ვიდეო დაალაიქეთ, მაგალითად გამიწერეთ ჩემი აქტივიზაცია და კი გიგის და არხი გამიწერეთ. გიგის არხიც ახლა კომენტარებში იქნება, იმიტომ რომ გამიწერეთ ჩემი არხი, გააქტივირეთ ჯარის ღლაკი და ნახვამდის.